მშვიდობისა, დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად 21 საათსა და 30 წუთზე თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი. სკრინინგის შემდეგ ლოგიკურია, რომ ონკოლოგიაში დიაგნოსტიკის როლზე ვისაუბროთ. მედიცინის მზარდ შესაძლებლობებზე გარკვეულ ინფორმაციებს პერიოდულად თითქმის ყველა ვიღებთ. თუმცა მიუხედავად ამისა, ხშირად როდესაც საქმე ონკოლოგიურ პათოლოგიაზე მიდგება, გამოვლენა შორს წასულ სტადიაზე ხდება. მედიკოსებთან ერთად ალბათ თქვენც დამეთანხმებით, რომ გამოჯანმრთელება მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ზუსტ დიაგნოსტირებაზე. სადიაგნოსტიკო საშუალებები კი უფრო და უფრო მრავალფეროვანი ხდება. მამოგრაფია, კოლკოსკოპია, პაპ ტესტები, კომპიუტერული და მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიები. სწორედ ამ და სხვა სადიაგნოსტიკო საშუალებებზე ვრცლად სტუმრებთან ერთად გესაუბრებით. სტუდიაში არიან მარინა დავითაძე, ბათუმის მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალი მედცენტრის კომპიუტერული ტომოგრაფიის სპეციალისტი და ჯემალ შოთაძე, ბათუმის მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალი მედცენტრის ონკოქირურგი მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი. საღამომშვიდობისა, ქალბატონო მარინა, ბატონო ჯემალ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი, რთული, საკმაოდ დაძაბული სამუშაო დღის შემდეგ. და მოკლედ საუბრობთ ჩვენ ონკოლოგიასა და დიაგნოსტირებაზე, აღნიშნეთ ალბათ თქვენ უფრო ვრცლად ისაუბრებთ ბუნებრივი ამაზე, რამდენად მრავალფეროვანია სადიაგნოსტიკო საშუალებები და რამდენად მნიშვნელოვანია მკურნალობის შერჩევისთვის ზუსტი დიაგნოსტირება. ყველაზე პირველი არის ალბათ მამოგრაფია, რენტგენოლოგია, იგივე მაყურებელმა სწორად რომ გაიგოს და ეს არის უპირველესი კვლევის საშუალება, როდესაც დავუშვათ ქალების თემით რომ დავიწყოთ, მკერდის კიბოსთან არის საქმე, თქვათ ვეჭვობთ რომ შესაძლოა იყოს მკერდის სიმსივნე. აი, რამდენად კარგი საშუალებაა მამოგრაფია საწყისი ეტაპისთვის სადიაგნოსტიკო. მოგესალმებით ქალბატონო თამარ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ესე იგი, თავიდან რა თქმა უნდა აქვს ჩივილით მიმართავს ექიმს და როდესაც აქ არის უკვე ეჭვი, რომ რაღაც პათოლოგია არის, ჩვეულებრივად მიმართვით იგზავნება რენტგენოგრაფიაზე, მამოგრაფია უტარდება. რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე მამოგრაფია არის გამართლებული, შემდგომ ეხოსკოპია და შემდგომ უკვე გამოვლენილი პათოლოგიის დროს უფრო ზუსტი დიაგნოსტირებისთვის მოგმართავენ მაღალტექნოლოგიური კვლევების ჩასატარებლად, ეს არის კომპიუტერული ტომოგრაფია და მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფია. რა თქმა უნდა, ბევრ კითხვაზე ცემს კომპიუტერული ტომოგრაფია პასუხს, მაგრამ მორფოლოგია საბოლოოდ იძლევა ზუსტ და აი მაღალი სიზუსტით დიაგნოსტირების საშუალებას. კომპიუტერული ტომოგრაფია პირველ რიგში თუ იქ დადგენილია დიაგნოზი, რომ არის ძუძუს პათოლოგია და ავთვისებიანზე არის ეჭვი მიტანილი, ჩვენ უფრო შორეული მეტასტაზების გამოვლენის მიზნით უკვე ფართოდ ვაკეთებთ ამ კვლევას, როგორც არის გულმკერდის ღრუს ტომოგრაფია, მუცლის ღრუს ტომოგრაფია, ამაში მოისაზრება სხვადასხვა ორგანოების ზუსტი შესწავლა, ხო არ არის რაიმე დამატებითი კერა, რაც ცვლის აბსოლუტურად მკურნალობის ტაქტიკას. ანუ მამოგრაფია ყოველთვის არ არის საკმარისი იმისთვის, იგივე საწყის სტადიაზე, დავუშვათ, როდესაც პირველ ან მეორე სტადიაზეა შესაძლოა. არც ერთ შემთხვევაში მამოგრაფია არის, ეს არის სკრინინგი, რომ ნამდვილად არის საეჭვო კერა, რაც შემდგომ შესწავლას საჭიროებს. ხშირად ჩივილები არ არის პაციენტებში, ხო? ქართულ საზოგადოებაში ყოველ შემთხვევაში ასე არის, რომ სკრინინგი თანდათან ალბათ უფრო იზრდება ამ კუთხითაც ადამიანების ცნობიერება, მაგრამ სკრინინგს ნაკლებად. აი, უფრო როდესაც შეგვაწუხებს ტკივილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ როდის რა მეთოდები გამოიყენება იგივე მკერდის თემა რომ მოვწუროთ საბოლოოდ, თუ კი თქვათ ეს ჩივილები არ არის და აი უბრალოდ ხო, აი პრევენციის მოგახსენებთ, რომ პირველ რიგში მაინც ჩივილია, იმიტომ რომ ქალმა რაღაც შენიშნა სიმკვრივე. ტკივილი შეიძლება ნაკლებად იყოს, ამაზე უფრო ბატონი ჯემალი ისაუბრებს, მაგრამ აი რაღაც სიმკვრივე შენიშნა. ეს სიმკვრივე უკვე ჩაწოდომას საჭიროებს. და თუ იქ საეჭვოდ ძალიან პატარაზე თუ არის საუბარი, ანუ 1 სანტიმეტრამდე ზომის, აი ამის გამოვლენაც შესაძლებელია. შესაძლებელია იგივე მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიით და მისი ავთვისებიანობის განსაზღვრის ხარისხით ძალიან მაღალი სიზუსტით შეიძლება შეფასდეს. ხო ბატონო, მეტასტაზები ვახსენეთ ჩვენ და მე რომ ბატონ ჯემალ თქვენ გკითხავთ, უკვე როდესაც საქმე მიდგება მეტასტაზებზე, აი იგივე მკერდის შემთხვევაში და მე რა თქმა უნდა სხვა ორგანოებსაც ზოგადად ვისაუბრებთ. აი რა ჩვენება, კვლევის რა მეთოდი არის უკვე ჩვენები ამ შემთხვევაში? იცით რა, სანამ ამ თემაზე ვისაუბრე, მე მინდა ძალიან მოკლე მონახაზი გავაკეთო იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის ონკოლოგია ზოგადად, ონკოლოგიური პათოლოგია, ამ თემის აქტუალურობას მინდა შევეხო, არა მარტო
საქართველოს მასშტაბით, აჭარის მასშტაბით, ანუ მსოფლიო მასშტაბით. ეს მოკლე მონახას გავაკეთებ ახლა და შემდგომ გადავიდეთ იმიტომ რომ კარგად უნდა გააცნობიეროს სანამ სიტყვა მეტასტაზს გაიგონებს ადამიანი რომელიც ამ თემებთან შემხებლობაში არ არის იმან კარგად უნდა იცოდეს და საზოგადოებაც უნდა გააცნობიეროს რა პრობლემასთან აქვს საერთოდ საქმე. ავთვისებიანი სიმსივნე იგივე ნეოპლაზმა, ბლასტომა ქსოვილების განვითარების რეაქტიული ფორმა, რომელსაც გარკვეული ავტონომიურობა ახასიათებს ერთის მხრივ, იმიტომ რომ ის თავის თავში იზრდება, მეორეს მხრივ ეს არის უკონტროლო ზრდა უჯრედების. თავიდანვე მინდა ვთქვა, რომ სიმსივნის ავთვისებიანი სიმსივნის უჯრედი ცოტათი განსხვავდება ნორმალური უჯრედისაგან, თავისი ბირთვებით, ბირთვაკებით, თავისი პლაზმით, ანუ თავისი სტრუქტურებით. უბრალოდ აქ განსხვავება იმაშია, რომ ეს უჯრედები გაცილებით უფრო სწრაფად მრავლდებიან, უკონტროლო ხდება მათი ზრდა, ორგანიზმიდან მიაქვთ დიდი რაოდენობით საკვები ნივთიერებები და შემდგომ ორგანიზმში გამოყოფენ შხამებს, შეუძლიათ სისხლის მიმოქცევის წრეში გადაადგილდნენ, სისხლთან ერთად სხვადასხვა ადგილებში დაილოქონ, წარმოშვენ მეტასტაზებს. რაც შეეხება მეტასტაზებს, აი რა თქვენ ახსენეთ და რა არის მეტასტაზი, ესეც უნდა იცოდეს ადამიანმა, მაგრამ ესეთი რაღაცა არის. ეხლა რაც შეეხება აქტუალურობას ამ თემაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება. აი მე ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ თუ 1960 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოველი მეხუთე ადამიანი კვდებოდა ავთვისებიანი სიმსივნით, 1980 წლისთვის ყოველი მეოთხე კვდებოდა, 2010 წლისთვის ყოველი მესამე კვდება. და ეს მონაცემები ჯანმოს მონაცემებით გაზრდილია მთელ მსოფლიოში. ამავდროულად ავთვისებიანი სიმსივნე საკმაოდ გაახალგაზრდებულია და ეს უქმნის ყველა ცივილურ საზოგადოებას ძალიან სერიოზულ დისკომფორტს. ეს თუ გაინტერესებთ, გეტყვით მაგასაც. საქართველოში მაგალითად სიხშირით პირველ ადგილზეა მკერდის ავთვისებიანი სიმსივნე, მეორე ადგილზეა ფილტვის ავთვისებიანი სიმსივნე, შემდგომ სასქესო ქალური სიმსივნეები, შემდგომ კანის სიმსივნე და კუჭ-ნაწლავის ტრაქტის სიმსივნეები. ხა თქვენ შემეკითხეთ მე მეტასტაზებზე, ხო? დიახ, როდესაც უკვე შორსასრული სტადია. თუ ჩვენ სადიაგნოსტიკო საშუალებებზე ვსაუბრობთ, მე პირადად მიმაჩნია, რომ ჩვენ ძალიან ადრე გადავედით მეტასტაზებზე. ანუ აპრიორი გაცილებით უკეთესი იქნება, თუ საქმეს არ მივიყვანთ მეტასტაზები. აი, მთავარი მიზანი, მთავარი მიმართულება თანამედროვე მედიცინის, არა მარტო ჩვენთან, მთელ მსოფლიოში. და ამაზე უნდა იყოს ყველაფერი ორიენტირებული, რომ ყველაფერი გაკეთდეს იმისათვის, რომ მეტასტაზებზე არ მიდგეს საქმე. თორემ მეტასტაზებზე რომ საქმე მიდგება, იქ რთულია გამოჯამრთელი. დიაგნოსტიკური საშუალებები დღეს მართლაც ძალიან მაღალ დონეზეა განვითარებული. თქვენ ახსენეთ აქ კომპიუტერული ტომოგრაფია, მაგნიტურ-ბირთვული რეზონანსი, არ დაგვავიწყდეს პოზიტრონ-ემისიური ტომოგრაფია, იგივე რადიოფან პრეპარატების და რადიონუკლიდების გამოყენებით არის ფოტონური უფრო თანამედროვე კიდევ თანამედროვე უფრო სპექტროსკოპიები ვისაუბრებთ ალბათ ენდოსკოპიურ მეთოდებზეც, ვისაუბრებთ იმუნოლოგიურ დიაგნოსტიკაზე, ვისაუბრებთ ლაბორატორიულ დიაგნოსტიკაზე, ვისაუბრებთ მარკერების გამოყენებაზე. არ არის ამაზე უსაშვილოდ შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ, მაგრამ მთავარი კიდევ ერთხელ ვამბობ, მთელ მსოფლიოში მთავარი მიზანი უნდა იყოს, რომ საქმე არ მიდგეს მეტასტაზებამდე. ამის შესანიშნავი მაგალითია იგივე იაპონია, რომელსაც პირველი ადგილი უჭირავს მსოფლიოში კუჭის ავთვისებიანი სიმსივნით ავადობის მაჩვენებლებით, მაგრამ გამოჯამრთელების მაჩვენებლებით პირველ ადგილზე და იქ ძალიან ნაკლებად ვინმე თუ კუჭის კიბოთი იღუპება. სამწუხაროდ ჩვენ შემთხვევებში საქართველოს სინამდვილეში გეუბნები. არა, ფატალურად კი არ სრულდება, უბრალოდ მომართვიანობა თქვენ უკვე თქვით ამის შესახებ, სხვათა შორის, რომ სამწუხაროდ მომართვიანობა არის დაგვიანებული, ხალხი მოდის თვითდინებით, გაცნობიერებული არ არის ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი, წარმოდგენა არ აქვს, რა არის სკრინინგი, რისთვის კეთდება ეს, რატომა ეს მამოგრაფია საჭირო, რატომ უნდა გაიკეთოს მაგალითად 40 წლამდე ქალმა წელიწადში ერთხელ მაინც ეკოსკოპია მკერდის, 40 წლის ზემოთ 2 წელიწადში ერთხელ მამოგრაფია სპეციალისტთან მივიდეს, ეს საერთაშორისო სტანდარტია ინტერვალების. ხო, ეს ინტერვალების და 50 წლის ზემოთ უკვე ეს ინტერვალი მცირდება კიდე, წელიწადში ერთხელ უნდა გაიკეთოს, თვითგასინჯვა როგორ უნდა გააკეთოს.
ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ეს თემები ძალიან მნიშვნელოვანია. არის გოგონათა თუ ქალთა დღე, იმიტომ რომ კერდის კიბოს დღე არის, ესე არის ვარდისფერი ოქტომბერი, ესე არის კალენდარში მონიშნული და დღეს სოფლიოში ყველა ღირსშესანიშნავი შენობაც კი არის ვარდისფრად შეღებილი. საქართველოში მე მგონი არა, მაგრამ ეს გამოიკვეთება, რომ ოქტომბერი არის კიბოსთან ბრძოლის დღე, ამ ჭრილში არის. არავის ვუსურვებ, რომ ამ თემასთან დაკავშირებით შეხება კონდეს მედიცინასთან. რადგანაც ამ თემაზე ჩვენ გავამახვილოთ ყურადღება, პირდაპირ გეტყვით, მანდილოსნებო, რაც უფრო მეტად იმშობიარებთ, რაც უფრო ჯანსაღი ცხოვრების წესით, მეტად იცხოვრებთ წესით, ნაკლებად მოიხმართ კონტრაცეპტივებს, იგივე ნაკლებად დალებთ ალკოჰოლს, არ მოწევთ სიგარეტს, სპორტით იქნებით დაკავებული, პირველი მტერი ფილტვების. არ გაიკეთებთ აბორტებს და ასე შემდეგ. ძალიან დაბალი არის რისკი იმის, რომ დაავადდეთ ონკოლოგიური პათოლოგიით, კერდის, იგივე მკერდის ჩვენ გასულ გადაცემებში საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ და ალბათ ეს გადაცემაც არ იქნება გამონაკლისი ფილტვის კიბოსთან დაკავშირებულ სადიაგნოსტიკო საშუალებებზე, იმიტომ რომ რამდენიც მეც ჩავიხედე ბოლო ამ საქმეში, მოკლედ ფილტვის კიბოს დიაგნოსტირება ძალიან რთულია საწყის სტადიაზე. მოკლედ აი ამ კუთხით რა კვლევებს იყენებთ ხოლმე რა სადიაგნოსტიკო აღნიშნა ბატონმა ჯემალმა, რომ აი კლინიკურად გვიანული ნდება და ზოგადად მიმართვიანობა და ინფორმირებული არ არიან ჩვენი მოსახლეობა იმისთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება ეს გამოვლინდეს, რა სიმპტომატიკას მიაქციოს ყურადღება და რა შეიძლება იყოს იქ რთული ხასიათის, თქვათ, პათოლოგია. ფილტვის კიბოსთვის მეტნაკლებად ჯერ იწყება რენტგენოლოგიური კვლევა. ხო, აი მოგმართა პაციენტმა ეს პირდაპირ არ ხდება, რა თქმა უნდა, კომპიუტერული ტომოგრაფიაზე, თუმცა უმრავლეს შემთხვევაში, როდესაც საეჭვო კერა, აი რაღაც ჩრდილი, რასაც ეძახიან ჩვენი პაციენტები, ჩრდილი გამოვლინდა, ამის შემდგომ კონკრეტულ მომართვით მოდის ჩვენთან, ჩვენ ვაკეთებთ კომპიუტერულ ტომოგრაფიას და შეიძლება ითქვას ძალიან მაღალი სიზუსტით გამოვავლინოთ, არის თუ არა ის ავთვისებიანი, თუ ეს უბრალოდ მიმდინარე ინფექციური პროცესია. გარდა ამისა, აქ მაინც ოქროს სტანდარტად რჩება ბრონქოსკოპია და ბიოპსია, მაგრამ მაღალი ხარისხით შეგვიძლია დიდი სიზუსტით ვთქვათ კომპიუტერული ტომოგრაფიით, რომ ეს არის ავთვისებიანი სიმსივნე. ბიოპსიაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ, ცოტა უფრო გვიან. მე მინდა ენდოსკოპიურ კვლევებზე გკითხოთ, რამდენად ხშირად იყენებთ, რამდენად უნიკალური შესაძლებლობა დიაგნოსტირებაში ენდოსკოპიური კვლევა. კი ბატონო, თანამედროვე ონკოლოგიაში დიაგნოსტიკის თვალსაზრისით ენდოსკოპიური კვლევა არის ერთ-ერთი წამყვანი. პირველ ადგილზე თუ არ დგას თავისი მნიშვნელობით. ენდოსკოპიური მეთოდების გამოყენება ჩვენ საშუალებას გვაძლევს დავათვალიეროთ ორგანოების შიგა ზედაპირები, ლორწოვანი გარსები, დავადგინოთ ავთვისებიანი სიმსივნეების ორგანული წარმონაქმნების არსებობა, არ არსებობა, თუ არსებობს ამდაგვარი ეს საშუალებას გვაძლევს ჩვენ ავიღოთ იქედან მასალა ფრაგმენტების სახით შევისწავლოთ. ეს ყველაფერი ხდება სპეციალური, აი მაგალითად 1000 გეტყვით მე თქვენ, აი მაგალითად ფილიპ ბოზონმა 1806 წელს პირველად გამოიგონა 1806 წელს ხას უსვამ. პირველად გამოიგონა მოწყობილობა, რომლითაც ათვალიერებდა აი შინაგან ორგანოებს, იგივე ვთქვათ კუჭის დათვალიერება. მაშინ ვენის უნივერსიტეტის პროფესორებმა მას ეს აუგზალეს ამ მეთოდის გამოყენება და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა მას შემდეგ დიდი დროა გასული და ამ მეთოდმა უდიდესი პოპულარობა მოიპოვა. იგივე ეზოფაგო გასტროსკოპია, იგივე კოლონოსკოპია, იგივე რინოლარინგოსკოპია, იგივე კოლპოსკოპია, იგივე ცისტოსკოპია. ნუ უამრავი სახე არსებობს ენდოსკოპიური მეთოდების და ამ საშუალებების გამოყენებით ძალიან იქნება კონკრეტული ხედვა იმისა, თუ რა პათოლოგიასთან გვაქვს საქმე და თუ ამდაგვარი კიდევ ერთხელ ვამბობ არსებობს, შემდგომში რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ. და მეცაც გეტყვით. თანამედროვე ონკოლოგიური პირობებში ონკოლოგიური დაავადებების დიაგნოსტიკა, მკურნალობა, ვერიფიკაციას ვეძახით ჩვენ ამას, ვერიფიკაციის გარეშე უბრალოდ არ ხდება. არა აქვს მაგას მნიშვნელობა, არსებობს ენდოსკოპიური მეთოდები, სხვადასხვა, აი ვთქვათ, არის თორაკოსკოპია, ნუ ეხლა კიდე არ დავკონკრეტებ, იმიტომ რომ ძალიან შორს წაგვიყვანს ეს, მაგრამ თუ ამრავი სახე არსებობს, ერთი სიტყვით მოკლედ რომ გითხრათ, ნებისმიერი წარმონაქმნი უნდა დათვალიერდეს
ნებისმიერი წარმონაქმნიდან უნდა იყოს აღებული მასალა, მოხდეს მისი ჰისტომორფოლოგიური შესწავლა და ხშირ შემთხვევაში იმუნოհისტოქიმიური შესწავლა. რომლის შემდეგაც ჩვენ ზუსტად ვიცით უკვე რა პრობლემასთან გვაქვს საქმე, რას წარმოადგენს თავისი ნიშან-თვისებებით ეს ახალწარმონაქმნი და რა შემდგომი ნაბიჯები უნდა გადაიდგას. აუცილებლად ერთობა შემდგომ საქმეში კომპიუტერული ტომოგრაფია, მაგნიტურ-ბირთვული რეზონანსი, იგივე პოზიტრონ-ემისიური ტომოგრაფია და სხვადასხვა კვლევის ის მეთოდები, რომლებიც ჩვენ საშუალებას გვაძლევს, თქვენ წელან ახსენეთ მეტასტაზები და არის თუ არა შორს წასული ეს პროცესი. ყველა ავთვისებიან სიმსივნეს და ყველა ავთვისებიან უჯრედს აქვს თვისება. ავთვისებიანი სიმსივნე რა არის? წარმონაქმნია, რომელიც იზრდება უკონტროლოდ. მასში არის ძალიან ძლიერ განვითარებული მეტაბოლიზმი იგივე და იქ ძალიან აქტიურად მიმდინარეობს პროცესები, სიცოცხლის უნარიანია ძალიან და სისხლის მიმოქცევა აქვს ნორმალურ ქსოვილთან შედარებით 10-ჯერ მეტი მაინც. თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა იქ სისხლი შედის, გამოდის, სისხლი შედის, გამოდის, ხო? ენდოთელიუმზე მოწყდება ეს უჯრედები, გადაადგილდება სისხლთან ერთად, ნებისმიერ ადგილზე შეიძლება მოხვდეს ეს ფრჩხილიდან დაწყებული, ხას ვისვამ, ფრჩხილიდან დაწყებული თმის ძირამდე დამთავრებული, მე სხვა რამეს სხვებს აღარ ვამბობ, ყველგან შეიძლება წავიდეს, ჩაჯდეს, და გახდეს გენერალიზებული ავთვისებიანი სიმსივნე. იგივე ეს ენდოსკოპიური გამოკვლევები, იგივე ბრონქოსკოპია, ნებისმიერი ორგანოზე ეჭვის არსებობის შემთხვევაში გამართლებული კვლევის მექანიზმია, თუ თქვა არის რაღაცა რომელიმე ორგანო, რომელზეც თქვათ არ გამოდგება და არ არის მიზანშეწონილი ენდოსკოპიური კვლევების და სხვა სადიაგნოსტიკო საშუალებებს ანიჭებთ უპირატესობას. ესე იგი გარკვეულწილად უპირატესობა ენიჭება ამა თუ იმ კვლევას. კუჭნეწლავის დიაგნოსტირებაში კოლონოსკოპიას და იგივე გასტროსკოპიას ალტერნატივა არ აქვს, მაგრამ ზოგადად თანამედროვე კომპიუტერული ტომოგრაფიით უკვე საშუალება გვაქვს ეს შეფასდეს ზუსტად და გამოვლინდეს პათოლოგია, როგორიც არის რეკონსტრუქციებით, ვირტუალური კოლონოსკოპია გაკეთდეს, ენდოსკოპია გაკეთდეს. ვირტუალურად არაინვაზიური ჩარევით, რა თქმა უნდა. რა დროს ჭირდება იმას, რომ მისცეთ საბოლოო პასუხი პაციენტს, რომ თქვენ დადასტურებლად ნამდვილად ეს დიაგნოზი გაქვთ, იმიტომ ვადებში რამდენად მოკლედ მოხერხებულია ესა თუ ის კვლევის სადიაგნოსტიკო საშუალება. ეხლა თუ კომპიუტერ ტომოგრაფიას რაც შეეხება, თუ არის მუცლის ღრუს კვლევა ფართო მასშტაბით, ანუ ვამზადებთ, მომზადება იმაში იგულისხმება, რომ გათავისუფლდეს ნაწლავები და უზმოზე დავიწყოთ კვლევა. ადრე თუ კვლევის ერთ პროცედურას ჭირდებოდა სკანირებას, თქვათ, მუცლის ღრუსას 30-40 წუთი, დღეს ეს მინიმალურამდე არის დაყვანილი და დაახლოებით 20 წამის ფარგლებში ვჯდებით, მაგრამ ამ შესწავლი, მიღებული მასალის შესწავლას გარკვეულწილად ჭირდება დრო, შესაძლებელია ტომოგრაფიის პასუხი იმავე დღეს გაიცეს, ან მეორე დღეს. რეალურად ეს დიდ დროს არ მოითხოვს. კი ბატონო, თუ არ ვცდები, იგივე ბრონქოსკოპია სპეციალისტებს გეხმარებათ იმის განსაზღვრაში, თუ რა მასშტაბის, რა ზომის ოპერაცია, რა მასშტაბური ოპერაცია უნდა გაკეთდეს. ამითაც არის გამორჩეული. კიდევ ერთხელ ვამბობ, ენდოსკოპიური მეთოდები გამოიყენება იმისათვის, რომ ჩვენ ზუსტად გავიგოთ რა ნიშან-თვისებები ახასიათებს ამა თუ იმ წარმონაქმნს. ბრონქოსკოპიით შენ ვერ დაადგენ, რამდენად შორს წასულია ეს პროცესი. ეს ამისთვის არსებობს ზუსტად კომპიუტერული ტომოგრაფია, ეკოსკოპიურ კვლევაზე არ დაგვავიწყდეს. ისა რა ქვია, ფერადი კარტირებით კეთდება, სამდაზომილებიან. არა, ეს ჩვეულებრივი ეკოსკოპიური კვლევა, ეხლა მაგასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იგივე რენტგენ დიაგნოსტიკა, ანუ ეს არის ხელმისაწვდომი კვლევები, რომლებიც მიმდინარეობს გარკვეული დონეებით, ესე არ არის თქვა, პირდაპირ მოვიდა ადამიანი და პირდაპირ ახლა კომპიუტერზე წავიდა, ამაზეც გეტყვით ახლა მე თქვენო და ყველამ იცოდეს ეს. უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ ვისთან ან რის სპეციალისტთან ხდება პაციენტი. ყველაფერი, ყველა გზა რომისაკენ მიდის. ყველაფერი არის დამოკიდებული გამოცდილ პროფესიონალ ექიმზე. ეხლა რაც შეეხება თქვენ თქვით რა ხნის განმავლობაში შეიძლება თქვენ გასცეთ პასუხი იმაზე თუ რა სჭირს ადამიანს, რა სჭირდება მას. ქალბატონო მარიამ მართლად თქვა, დღეს ეს ვადები არის შემჭიდროვებული, მასთან ხდება პაციენტი, ეს მოკლევადაში ხდება, გამოკვლევა, დასკვნებიც იდობა მაგიდას და ეს ყველაფერი. მაგრამ ამითი არ მოიწურება. არა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი თავს იყრის კონკრეტულ სპეციალისტთან, პროფესიონალ ექიმთან, რომელმაც არა ეს კომპიუტერული ტომოგრაფიის მონაცემები, ეკოსკოპიის მონაცემები, კვლევის ეს უნდა შეჯამდეს, მისი ანალიზი უნდა გაკეთდეს, ბოლოს უნდა გაკეთდეს და დასკვნები უნდა გამოიტანოს აქედან, რეზიუმე უნდა გაკეთდეს ამის
და ეს ძალიან ესე მარტივად არ შეიძლება საკითხის დასმა, რომ ესე მარტივად ვერ იტყვი ამას, აი გაკეთდა კომპიუტერული ტომოგრაფია და ეხლა ადამიანს ჭირს ეს და გაკეთდეს ეს ესე არ არის. ეს შედგება ბევრი კომპონენტისგან, დიაგნოზის ფორმირება და ჩამოყალიბება ბევრი კომპონენტისგან შედგება და აქ მთელი სტაფი მუშაობს. აი თუ მინდათ ჩვენი კლინიკის კონსილიუმის სახით თუ მინდათ ჩვენი კლინიკის მაგალითზე გეტყვით, მინდა გითხრათ მედიცინაში დღეს მართლაც თანამედროვე მედიცინის მიღწევების დიაგნოსტიკის თვალსაზრისით ყველა საშუალება არსებობს ფაქტიურად და კლინიკა მართლაც კარგად არის აღჭურვილი თანამედროვე სადიაგნოსტიკო საშუალებებით. ეს არ ხდება მხოლოდ აი რაღაც გამოკვლევის მაღალ სტანდარტებს აბსოლუტურად კომპლექსურად ხდება შეფასება ამ მონაცემების. იგივე იწყება პირველი დონის კვლევებით, მერე მეორე დონეზე გადავდივართ. საქმეში ერთობა ბიოპსია, არის შემთხვევები, რომ საქმეში ერთობა პოზიტრონ-ემისიური ტომოგრაფია, ონკოიმუნოლოგიური კვლევის მეთოდებს ვიყენებ, ანუ ბევრი კვლევის მეთოდს ვიყენებთ ჩვენ. სანამ ადამიანს ვეტყვით, რომ აი თქვენ გჭირდებათ ოპერაციული მკურნალობა, თქვენ გჭირდებათ ქიმიოთერაპია, თქვენ გჭირდებათ სხიური თერაპია, თქვენ გჭირდებათ ჰორმონოთერაპია, ან თქვენ გჭირდებათ კომბინირებული მკურნალობა, ან თქვენ გჭირდებათ კომპლექსური მკურნალობა, თუ რომელი სახეები გჭირდებათ, ამის თქმა ესე მარტივად არ ხდება. ამას შემდგომ განიხილავს ეგრეთ წოდებული ონკოკონსილიუმი, სადაც არა მარტო ქირურგები არიან, არამედ არის სხვა ბევრი პროფილის. ძალიან საინტერესოა. ანუ ესე მარტივად არ არის. კონსილიუმი იკრიბება მხოლოდ მაგალითად ოპერაციის წინ, ან მკურნალობის მეთოდის განსაზღვრისას, ან დიაგნოსტირებაშიც ერთვება კონსილიუმი სხვადასხვა მიმართულებით. არა, დიაგნოსტიკაში კი არა, კონსილიუმზე პაციენტის განხილვა ხდება უკვე მაშინ, როცა პაციენტის შესახებ ინფორმაცია მოძიებულია იქ არა მარტო იქ ქირურგის კომპეტენცია, ხშირად მხოლოდ ქირურგის კომპეტენცია არ არის ეს. ქიმიოთერაპია, სხიური თერაპია, კლინიკური ონკოლოგია ერთობა აქვს საქმეში, იქ რადიოლოგი, იქ ქიმიოთერაპევტი, იქ გინეკოლოგი, იქ უროლოგი. ანუ ეს ძალიან საინტერესო და რთულია ამავდროულად მე MRT კვლევებზე ჩვენ არ ვაკეთებთ ოპერაციას, აი მაგალითად სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ძალიან ხშირად გვიხდება შემხებლობაში ვართ შორს წასულ პროცესებთან, აი ოპერაციებს როცა ვაკეთებთ, იქ არის რომ მხოლოდ ნაწლავს კი არ კვეთავთ დავუშვათ. იქ ხო კეთდება გაფართოებული ამოკვეთება, ეს ხო არ არის. რაც გარეგანად არ ჩანს და სხვა მოცემულობა ოპერაცია ხო არ არის, ეს არის ეხლა ესეთი ტენდენცია არის, რომ აი ონკოლოგიური ქირურგია არის ზოგადი ქირურგიის რაღაც ნაწილი შემადგენელი და ესეთი სამწუხაროდ მე ყველას მინდა ვუთხრა და ყველას გასაგონად თქვა, სულაც არა. აბსოლუტურად განსხვავებულია, აქვს თავისი სპეციფიკა, აქვს თავისი უამრავი ნიუანსი და გაცილებით უკეთესი ვარიანტია, რომ აქ ყოველთვის მაყურებელი გველოდება, ძალიან რო არ ვალოდინოთ და აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს. საღამო მშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. გესმით ჩემი ხმა, ქალბატონო? დიახ. შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ტელევიზორს ჩაუწიეთ, ჩემი თხოვნა იქნება, რომ ხმები არ განმეორდეს. დიახ. დიახ. ბრძანეთ. ეხლავე. კი. ჯერ მინდა მადლობა გადაუხადოთ ჯემალი ექიმს, რომ ჩემი ძალიან ბევრი ახლობელი იყო მასთან. ჯემალი ექიმთან გვაქვს ესაში, მაგ შეკითხვა. ჯერ მიშვეულები ვართ უფრო ჩვენ ბათუმში, თბილისში წასვლას ყოველთვის დიაგნოსტიკა იქნება თუ ექიმთან მისვლა იქნება, ყოველთვის გვეუბნებიან რომ აუცილებლად უნდა მივმართოთ თბილისს. ნუ ეხლა თბილისში წასვლა და ანა თბილისში წასვლა და წამოსვლა არის ძალიან ისა, ხო, ხარჯებთანაა დაკავშირებული რაღაცა და ჯერ მინდა მადლობა გადაუხადო ჯემალი ექიმს, იმიტომ რომ ძალიან ჩემი ბევრი ახლობელი ააცილავს თქვა იქ ან თურქეთში გადასვლე. ხო იცით ეხლა რა ხდება, თურქეთში მიდიან და ან თბილისში. მესმის, გასაგებია ქალბატონო, ჩვენ აუცილებლად გვექნება ამ თემაზეც მომდევნო კვირას გადაცემა. უბრალოდ კითხვა თუ გაქვთ, რომელსაც ისურვებით. დიახ, გისმენთ. და კიდე ასეთი შეკითხვა მაქვს, რომ მივმართეთ ძალიან ბევრ მკერდთან დაკავშირებით რა. კერძე მქონდა პატარა კურკუტივით, მივმართე ძალიან ბევრ ექიმს, გამოირიცხა ისა მამოგრაფიით გამოირიცხა სიმსივნე, მაგრამ ის კურკუტი მაინც არის, თქვათ იმ ადგილას. წავისვით პროჟექტოგელი, ახლა ყველა მიცი ხარ ვიცი, თმა შეიძლება თუ არა, წავისვით ის ნუ რაც არის ახლა ნუ წამალი, მაგრამ ის იმ ადგილზე მაინც რჩება. და ჯემალი ექიმთან მაქვს შეკითხვა, რამდენადაც ვიცი მისი კომპეტენცია, რომ
ამ დარგში ძალიან კარგი ექიმი აი მოკლედ რო გითხრათ ქალბატონო ბევრი დრო წაგვაქვს რომ არ არის იმ სივნე არ არის რაღაცა ცუდი მაგრამ მაინც არის ის აი რა აქ რა გამოკვლევა ტარდება არა გეტყვით ქალბატონო პრინციპში თქვენ რამდენი ხანია რაც ეს სიმკვრივე შეკითხვა მინდა ხომე გასაგებია ხო გავიგენეთ თქვენი ისა შეკითხვა კი მე მესმის ახლა თქვენ პრინციპში საუბრობთ რა არის ეს რომ გავიგეთ ქალბატონო კაცი ხოთ ბატონი ჯემალი და იქნებ მოусმით იცი ძალიან მოკლედ გეტყვით მე თქვენ იმიტომ რომ თუ ახლა ჩვენ მასტოპათიის თემას შევეხებით და ამ თემაზე ვისაუბრებთ თავისი პათოგენეზით, თავისი გამოვლინებებით ეს შეიძლება ამაზე ვისაუბროთ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და ეს რთული თემაა ძალიან და ასე 2-1 წუთის განმავლობაში შეიძლება ვერ გაგცეთ უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელია, მაგრამ მოკლედ გეტყვით. თუ თქვენ გააქვთ ფორმირებული კვანძი მკერდში და თუ თქვენ გამოიკვლიეთ ეს კვანძი და ეს არ დგინდება კვლევებით, რომ ეს ჯვარიქწერიათ თქვენ და იმედია რომ მართლაც არ იქნება ასე და ალბათ არც არის ასე არ არის თუნდაც არაფერი ახლა აუცილებლად უნდა დადგინდეს ამ კვანძში რამდენად არის პროლიფერაციის პროცესი განვითარებული არის თუ არა ეს ატიპიური ფორმა არის თუ არა დისპლაზია რა ხარისხის დისპლაზია ალბათო ასე ეს ყველაფერი უნდა იქნეს დადგენილი სადიაგნოსტიკო სამკურნალო საშუალებით რასაც ქვია მაგ თქვენ კურკუც ეძახით კი ბატონო ჩვენ ვეძახით სიმკვრივის კერას სიმკვრივის კერის ამოკვეთით და ჰისტომორფოლოგიური კვლევით მე პირადად თქვენ გირჩევთ ეხლა მე შეიძლება გიცნობთ კარგად უბრალოდ სახელი არ ვიცი თქვენი და თუ მობრძანდებით ჩვენ მაგ კვანძს ვნახავთ დამატებით თუ საჭიროება მოითხოვა კორბიოპსიას გავაკეთებთ ეგრეთ წოდებულს გამოვიკლებთ ჰისტომორფოლოგიურად და ღმერთით არც იქნება ეს ონკოპროფილის პრობლემა, მაგრამ მე პირადად გირჩევთ, რომ თუ ეს სიმკვრივის კერა არის და ეს სიმკვრივის კერა არის კაფიო კონტურებით და გამოკვეთილი, ამოიკვეთოთ ეს მკერდში, იმიტომ რომ ნებისმიერი სიმსივნური წარმონაქმნი თავისთავად მიდრეკილია გარკვეული დროის შემდეგ გაავთვისებიანობისკენ, მით უმეტეს მკერდში, როცა მკერდი არის ჰორმონ დამოკიდებული ორგანო და ის ძალიან ექვემდებარება ენდოკრინული სისტემის პათოლოგიური გადახრების ზემოქმედებას ადამიანის ორგანიზმში, აქ არანაირი გარანტია არ არსებობს იმისთვის, რომ იმაზე რომ სამომავლოდ ამ კვანძში არ შეიძლება რამე მართლაც განვითარდეს თქვათ არასასურველი. მე უბრალოდ გირჩევთ ამ კვანძის სიღრმისეული გამოკვლევა ვაწარმოოთ, ჩავიტაროთ კორბიოპსია, ჰისტომორფოლოგიური კვლევით, ან წვრილნემსოვანი ბიოპსია, წვრილნემსიანი ბიოპსია მაინც ციტოლოგიური დიაგნოსტიკით და ვადგინოთ ეს ყველაფერი და თუ იქ პროლიფერაციის ელემენტები არის, ეს კვანძი ამოვკვეთოთ და ისაქმნათ. თუ მობრძანდებით კლინიკაში, დავემშვიდობები მაყურებელს, ხო, ძალიან რო არ გაგვიგრძელდეს, იქნებ სხვა საცურს დარეკვა და ხო, ბუნებრივია რომ ზეპირად დიაგნოზის დასმა და რაღაც ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ტელევიზიით. არა, მამოგრაფიით გამოირიცხაო და შესაძლოა ფიბროზული უბანი, რომელსაც მე კი ბატონო, მე ვთქვი ამის შესახებ, რომ თქვენ ამ მონაცემებით სავარაუდოდ არ გაქვთ. დიახ. ონკოპროფილის პრობლემა, მაგრამ კვანძში შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული პროლიფერაცია, ეგრეთ წოდებული ატიპია, ეგრეთ წოდებული დისპლაზია. როგორია რა ტიპის დიაგნოსტირება ჩაუტარდება ამ ქალბატონს? ალბათ სხვებისთვისაც საინტერესოა. წვრილნემსიანი ბიოპსია პირველ რიგში ჯერ, ახლა კიდევ ერთხელ შევეხები. რაღაც ეტაპები გაუულია როგორც შეიძლება. ექიმის ხო რაღაც ეტაპები გაუულია, ეთყობა ხელით სინჯავს, იქ მამოგრაფიითაც რაღაც დაინახენ ეს კერა. კი ბატონო ეს კერა არსებობს და ამის იქით ეთყობა აღარ მიდიან. არ შეიძლება ესე, ახლა მე არ ვიცი რამდენი წლის ბრძანდება ქალბატონი, ან რა თანხლები პათოლოგიები აქვს მას, ქალურ სფეროში, ფარისებური ჯირკვალი რა მდგომარეობაში აქვს, იმიტომ რომ არის ფარისებური ჯირკვისმიერი ფორმა, ავთვისებიანი სიმსივნეების, არის საკვერცხისმიერი ფორმები, ან ეს ყველაფერი დიდ გავლენას ახდენს. ანუ ესე მარტივად არ შეიძლება ფაქტი ის არის, რომ კვანძს უფრო დეტალური გამოკვლევა ჭირდება. გასაგებია, ბატონი ჯემალი, მაგრამ მე მგონი უმჯობესია ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ და შემდეგ აი MRT კვლევებზე, მაგნიტურ რეზონანსულზე, ბიოპსიაზე აუცილებლად გვექნება საუბარი უკვე რეკლამის შემდეგ. დიახ. ჩემი ექიმი დროს რეკლამას უთმობს, დაგველოდეთ, ჩვენ სულ მალე გავაგრძელებთ. ჩემი ექიმი ისევ აგრძელებს მუშაობას 11 ოქტომბრის ეთერი ონკოლოგიაში დიაგნოსტიკის როლსა და მნიშვნელობას ეთმობა. სტუდიის სტუმრები არიან მარინა დავითაძე, ბათუმის მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალი მეცენტრის კომპიუტერული ტომოგრაფიის სპეციალისტი და ჯემალ შოთაძე, ბათუმის მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალი მეცენტრის ონკოქირურგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი.
გავაგრძელებთ საუბარს, მოკლედ ჩვენ შევჩერდით MRT კვლევებზე, ბიოპსიაზე და ასე შემდეგ. ქალბატონ მარინა, თქვენ დავიწყებ, რა კვლევებია, რას გულისხმობს თავისთავად შეგვეწყვეტ MRT კვლევები? ძალიან პოპულარობით სარგებლობს საზოგადოებაში ეს ტერმინი. ყველა ვიცით, მაგრამ მნიშვნელობა ცოტა. დიახ, მოგახსენებთ, რომ მართლაც MRT კვლევას წამყვანი როლი აქვს მცირე მენჯის კვლევაში, როგორც მამაკაცებში, ასევე ქალბატონებში. და თავის ტვინის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია. იქ ხდება უკვე წვრილი სტრუქტურების, სხვადასხვა დაავადებების დიდი სიზუსტით გამოვლენა. თუ კომპიუტერულ ტომოგრაფია გამოიყენება მწვავე შემთხვევებში, მაგალითად ტრავმების დროს, გადაუდებელი შემთხვევების დროს და გვაძლევს ნამდვილად დეტალურ ინფორმაციას და ვიზუალიზაციას იქ რა სიტუაცია და მდგომარეობა იმ მომენტისათვის, აი სიმსივნეებში, ინფექციებში, ემუნიზაციურ პროცესებში წამყვანი როლი მაინც მაგნიტორეზონანსულ ტომოგრაფიას ენიჭება. ასევე ზურგის ტვინის დიაგნოსტიკაში, ზურგის ტვინის დაავადებების დიაგნოსტიკაში. გარდა ამისა, ის აქვს უკუჩვენება, ანუ შეზღუდულია იმ მხრივ, რომ თუ არის გამოყენებული იმპლანტი, მეტალის იმპლანტი, კონკრეტულად კინა, ამ შემთხვევაში პაციენტის იქ რეალურად გამოკვლევა არ შეიძლება. ეს ვიცით, რომ მაგნიტური ველია და საკმაოდ ხანგრძლივია პროცედურა. ანუ უპირატესობა კომპიუტერულ ტომოგრაფიასა და მაგნიტორეზონანსულ ტომოგრაფიას შორის არის ის, რომ ძალიან სწრაფად ხდება კომპიუტერული ტომოგრაფიით, აი მაგალითად კრიტიკულად მძიმე პაციენტების კვლევა, რო არ დავკარგოთ დრო და მოხდეს მისი სასწრაფო, თქვათ, ჩარევა, თუ კი ამას საჭიროებს. და მაგნიტორეზონანსული უფრო დეტალური კვლევისთვის, უკვე უფრო ღრმად ჩაწოდომისთვის და გაცილებით მაღალი ინფორმაცია. ანუ, როდესაც იმპლანტთან გვაქვს საქმე, ამ შემთხვევაში მაგნიტორეზონანსულის ალტერნატივა კომპიუტერული ტომოგრაფია და იგივე სურათს იძლევა დაახლოებით იგივე სურათს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ხშირად ვერ ცვლის, ანუ აქვს ის თავისი ოქროს სტანდარტი, რასაც ქვია დემინიზაციური პროცესი, მაგალითად ვერ ცვლის, გარდა PET-CT-ისა. ამიტომ მაინც შეუცვლელად ითვლება ამ შემთხვევაში მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია. გასაგებია, მე აუცილებლად უნდა გკითხოთ ლაბორატორიულ კვლევებზე, როდის არის მიმართავთ ხოლმე სპეციალისტები ლაბორატორიულ კვლევას, როდესაც სიმსივნეზე და ონკოლოგიურ პათოლოგიაზე საუბარი. რა თქმა უნდა, ლაბორატორიული კვლევების გარეშე არ შეიძლება უბრალოდ იგივე მარტივი კვლევებიდან დავიწყებ, იგივე სისხლის კლინიკური ანალიზი, იგივე ვთქვათ შარდის კლინიკური ანალიზი, ბიოქიმიური ანალიზი, ლაბორატორიული კვლევების საშუალებით ჩვენ ფაქტობრივად ირიბად მაინც დიაგნოსტიკას რაც შეეხება ვერიფიკაციის თვალსაზრისით და ნიშან-თვისებების გამოვლენის თვალსაზრისით ჩვენ ვერ შევაფასებთ, მაგრამ ლაბორატორიული კვლევების საშუალებით ჩვენ ირიბად მაინც მივიტანთ ეჭვს ან გვეწოდინება იმის შესახებ თუ რამდენად არის თქვათ იგივე ინტოქსიკაციის ფონი განვითარებული. იგივე თქვათ მეორადი ჰიპოქრომიული ანემიები ფარული სისხლდენების დროს, როდესაც აქვს ადამიანს მაგალითად ანემია და ლეიკოციტები ნორმის ფარგლებში ან პირიქით არის. ამას მნიშვნელობა აქვს. ახლა შარდის ანალიზის გამოკვლევით დიაგნოზს ზუსტად ვერ დასვამ. მისას არის ავტოსებიანი სიმსივნე თუ არა, მაგრამ თუ იგივე შარდში დიდი რაოდენობით სისხლის ელემენტებია, შეიძლება ეჭვი მივიტანოთ იმაზე, რომ არის თქვათ აქ ფარული სისხლდენა საშარდე გზებიდან და ასე შემდეგ. ასე რომ ლაბორატორიულ კვლევებს აქვს დიდი მნიშვნელობა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დღევანდელ ონკოლოგიური თვალსაზრისით იგივე იმუნოლოგიური კვლევის მეთოდებს, თქვათ იგივე ონკომარკერების გამოყენებას. ახლა თანამედროვე მედიცინაში 200-მდე ონკომარკერია. ცნობილი, აქედან 20-ის გამოყენება ხდება, მაგალითად იგივე კარცინოემბრიოგენული ანტიგენის ონკომარკერი, იგივე პროსტატ სპეციფიკური ანტიგენი, იგივე ალფა-ფეტოპროტეინი, იგივე თქვათ აი, უფრო მაყურებლისთვის რო გასაგები იყოს და პოპულარულ ენაზე ავხსნათ, ეს ონკომარკერი რა არის და ონკომარკერების საშუალებით სპეციფიკური ანტიგენებია, რომლის საშუალებითაც ხდება გამოვლენა როგორც ავთვისებიანი სიმსივნის სისხლის გამოკლევის საშუალებით, ხო, ეს არ არის პანაცეა და ეს არ არის აბსოლუტური დიაგნოზი, მაგრამ ონკომარკერების საშუალებით ჩვენ გვეძლება საშუალება გავატაროთ დიფერენციალური დიაგნოსტიკა სხვადასხვა პათოლოგიებს შორის, მაგალითად, როცა წარმონაქმნია აღწერილი კომპიუტერული ტომოგრაფიით მცირემენში, მაგრამ ანატომიური საზღვრების ფარგლები არ არის მკაფიოდ განსაზღვრული, შეიძლება იყოს კონგლომერატში ნაწლავით, შეიძლება იყოს გინეკოლოგიური წარმონაქმნი, ამ დროს
თავისებურად ისმება კითხვა, რა შეიძლება იყოს ეს, შეიძლება ნაწლავის თუ თქვათ იგივე საკვერცხის წარმონაქმნი აქ მარკერის მნიშვნელობა საკმაოდ დიდია. იგივე მაგალითად ალფა-ფეტოპროტეინის გამოყენებით ჰეპატოცელულარული კიბოს დადგენის შესაძლებლობა, კარცინოემბრიოგენული მარკერის გამოყენებით ნაწლავის სიმსივნე არის, არ არის ამ პანკრეასის სიმსივნეების დროს. ანუ ონკომარკერების თემა ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაზე მნიშვნელოვანი კი როგორ არა. ძალიან ხშირად ვიყენებთ ამას და მათი საშუალებით ხდება ფაქტიურად კარცინემიის ფონის განსაზღვრა და აი ამ მარკერების საშუალებით გვეძლება ვცდილობთ რომ დავადგინოთ მონიტორინგის პროცესში ხომ არ მოითხოვს იქ რამე განსაკუთრებულ ჩარევას, თქვათ, მკურნალობის თვალსაზრისით, პაციენტზე საჭიროება თუ არა ქიმიოთერაპია, თუ თქვათ იქ მარკერში ახლა ზოგადად შეიძლება ადამიანი არაფერს არ უჩიოდეს საერთოდ, მაგრამ ონკომარკერი მაღალი იყოს. ასეთ შემთხვევაში უფრო მაღალი დონის გამოკვლევებზე გადავდივართ, პაციენტს აუცილებლად მოცირკულური უჯრედების გამოკვლევას ვთავაზობთ. დამატებით პოზიტრონემისიურ ტომოგრაფიაზე. მოცირკულური უჯრედებს იგივე კომპიუტერული კვლევები. არა. ეს სისხლის ენიდან ღებულობენ სისხლს და სპეციფიკური რეაქტივების გამოყენებით ხდება ამის დადგენა კარცინემიის ფონში. შეიძლება ადამიანი აბსოლუტურად არც ლიმფური კვანძი იყოს გადიდებული, საერთოდ არაფერს არ უჩიოდეს, მაგრამ სისხლში იყოს კარცინემიის ფონი, უკვე აპრიორი ჩვენთვის უკვე ნათელი ხდება, რომ დღეს თუ არა ხვალ და უახლეს მომავალში აქ შეიძლება განვითარდეს გენერალიზებული პროცესი, შეიძლება აფეთქება მოხდეს ეგრეთ წოდებული ონკოლოგიური დაავადების, ამიტომ სასწრაფო ზომებია მისაღები და შენ უფრო მაღალი დონის კვლევებზე გადავდივართ, პაციენტებს ვუხსნით ამას ყველაფერს და ვეუბნებით, რომ ეხლა თქვენ აუცილებლად უნდა ჩაიტაროთ ან ეს მკურნალობა, ან გააგრძელოთ, ან გამოვიკლოთ და ასე შემდეგ. რაღაც დამატება გსურდათ. დავამატებდი ამას, რომ ზუსტად ის ატიპიური ფორმები, რომლებიც ზუსტად არ განისაზღვრება ამა თუ იმ კვლევით, არის ულტრათანამედრო პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფია, რომელიც ამოწურავად ცემს ამას პასუხს გარკვეული ფორმის სიმსივნეებს, იმიტომ რომ მოლეკულური აქტივობის ხარჯზე ზუსტად ავლენს ავთვისებიანობას და მის ხარისხს. ეს არის აბსოლუტურად 100%-იანი დიაგნოზი, რითიც შეგვიძლია ნამდვილად. რომელიც ასევე ჩვენთან მეცნიერში არის ხელმისაწვდომი. არა, ჯერჯერობით არ არის, მაგრამ არის ამის გეგმა და უახლოეს მომავალში ნამდვილად ჩვენთანაც იქნება პოზიტრონული ტომოგრაფიას რაც შეეხება მე ქალბატონ მარინას შევეხიდები ეგრეთ ამ საკითხის განხილვაში. პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფია უფრო წინ გადადგმული ნაბიჯია კატესთან და მაგნიტურ რეზონანსთან შედარებით. ეს კვლევა ხდება რადიონუკლიდების გამოყენებით და რადიოფარ პრეპარატის გამოყენებით. ეს არის ფტორ-18, რომელიც ნახევრად დაშლის პერიოდი არის ძალიან სწრაფი, უსაფრთხოა და ძალიან მოლეკულურ დონეზე ხდება. ანუ 1 მილიმეტრამდე ზომის სიმსივნე, რომელიც არც ერთი კვლევის მეთოდით არ ჩნდება, 1 მილიმეტრამდე ზომის სიმსივნეს მეასედ ნაწილშიც ხდება პეტ-სკანით. იმის გამოკვლევა არის თუ არ არის, ანუ ჩვენ ამას მიკრომეტასტაზებს ვეძახით, ეს არც ერთი კვლევით არ შეუძლებელია ამის დადგენა. პოზიტრონული ემისიური ტომოგრაფია. მის მოკლედ მუშაობა კლინიკაში, ჰოსპიტალში. რა თქმა უნდა, ამისგან არის. ჩვენთან სამწუხაროდ ეს კეთდება ჯერჯერობით თბილისში, ინგოროყვაში კეთდებოდა ეს და ეხლა თოდუაშიც აკეთებენ ამ კვლევას, ატარებენ. სამწუხაროდ თურქეთში არის, აგერ რიზეშიც არის მე მგონი, ხო? თუ ტრაბზონშიც არის და ჩვენ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენთან ამაზე მიდის საუბრები და მუშაობს ამაზე დაწესებულების ხელმძღვანელობა. საინტერესოა, იგივე პეტ-სკანირება, რაზე ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ამ უნიკალური კვლევის მეთოდი, სკრინინგზე თუ გამოიყენება, თუ ეს მაინც ადამიანს რაღაცა შორს წასულმე, როცა სხვა დიაგნოსტიკოს საშუალებები უძლურია. კი, არა, სკრინინგისთვისაც გამოიყენება ეს, გეტყვით ეს პეტ-სკანი თქვენ ახლა სუპერ თანამედროვე ესე არ არის ეს. უბრალოდ ფართო გავრცელება ეს მეთოდი გეტყვით მაიკლ ტერ პოღოსიანმა და თანაავტორებმა პენსილვანიის უნივერსიტეტიდან 1975 წელს 72 წელში დაინერგა კატე, 73 წელში გაეშვა უკვე პოზიტრონემის ისა მაგნიტური რეზონანსული, ესეც ამერიკელი მეცნიერების აღმოჩენა და 75 წელში პოღოსიანმა და თანაავტორებმა პენსილვანიის უნივერსიტეტში უკვე დააპატენტეს ეს და უკვე ეს უბრალოდ ამან დროთა განმავლობაში განვითარება პოვა და ეხლა უკვე ეს ხელმისაწვდომი გახდა თქვათ იგივე შემოვიდა ეს ძვირადღირებული იქნება სულაც არ არის არც ისე ახალი გამოგონება ბოზონის არ იყოს 1806 წელს გამოიგონა კაცმა ენდოსკოპით გამოკვლევა
შინაგანი ორგანოების და თქვენ წარმოიდგინეთ, ნუ ეს როდის მერე მე-20 საუკუნეში შემოვიდა პირველი ფიბროგასტროსკოპები და ისა. ნუ არის ეს გამოგონებები გაცილებით უფრო ადრე ხდება ვიდრე სამაგიერო. ასეთი ვერ იქნება ჯერჯერობით, იმიტომ რომ ძალიან ძვირად არა, სკრინინგის თემა მე რას ვამბობ? ხო, არა, მე რა გაგებით ვამ, სკრინინგის თემა იმ გაგებით კი არა, რომ შენ ყველა პაციენტი გაუშვა, რომ იქნება და ყველა წელიწადში ერთხელ ეს ჩაუტარა, არა, სკრინინგის უფრო აი ვთქვათ საერთო ჰორმონები დაუშვათ კატეზე არ ჩდება ეს, იქ არ ჩდება. ამ დროს ვთქვათ ონკომარკერით არის მომატებული ციფრები და ეს სკანით ხშირად პირველად არის მაგალითად C კლასიფიკაციებში C80 არის კოდი დაუზუსტებელი ავთვისებიანი სიმსივნე. ჩვენ ამ კოდს ხშირად ვიყენებთ და ვიკვლევთ ყველანაირად და ფიზიკურად შეუძლებელი ხდება პირველადი კერის გამოვლენა. ან შეიძლება იმდენად პატარა იყოს ეს პირველადი კერა, რომ ეს გითხარით მე მილიმეტრის მიასედ ნაწილში პოულობს. კომპიუტერი ვერ იპოვის ამას, ვერც მაგნიტური რეზონანსი. ხშირად არჩევის მეთოდია ეს და უბრალოდ სკრინინგი იმ გაგებით უფრო შეიძლება ცოტა ისავქენი. ხა სკრინინგის თვალსაზრისით კი არა ვთქვათ მამოგრაფიასავე ყოველ 6 დღეს ჩაუტარო ან წელიწადში ერთხელ. არა, სადიაგნოსტიკო საშუალება არის და თუ ვთქვათ არ დგინდება არაფრით, აი პეტ სკანით ჩვენ უკვე ვადგენთ პირველადი კერის გამოვლენა, აი შორეული მეტასტაზების არსებობა, იგივე მიკრომეტასტაზების არსებობა. ძალიან ეს უნდა ზოგადად ცვლის მკურნალობის ტაქტიკასაც და ეს ძალიან განსაზღვრელია. ისეთ მაღალ ტექნოლოგიურ კვლევაზე ვსაუბრობთ, ცოტა უკან დაბრუნება მე მგონი ხერხულია, მაგრამ ჩვენ არ გვისაუბრია ამაზე, აუცილებლად უნდა კითხოთ, ვიდრე გადაცემის დრო ამოიწურება ეკოსკოპიურ კვლევებზე და ბიოპსიაზე. იმიტომ რომ ეს ბიოპსია თუ არ ვწდები ყველაზე ბოლო სტადია დიაგნოსტირებაში, როდესაც უკვე ქსოვილის ამოღება ხდება, ხო? და აი დათესვა პოპულარულად მოსახლეობაში ესე არის ცნობილი, თუ რამეს კიდევ ერთხელ კომპეტენტურად გეუბნებით, ნებისმიერი ორგანული ხასიათის წარმონაქმნის, სადაც არ უნდა იყოს ადამიანის ორგანიზმში, ექვემდებარება მიკროსკოპულ გამოკვლევას, ხო? ჰისტომორფოლოგიური კვლევა, ციტოლოგიური დიაგნოსტიკა ნებისმიერი არა აქვს მაგას მნიშვნელობა, ნუ ეს შეიძლება იყოს კეთილთვისებიანი სიმსივნე, შეიძლება იყოს ავთვისებიანი სიმსივნე. ეხლა ასე საკითხის დასმა რომ ვთქვათ საჭიროა ეს, აუცილებელია ეს ლიპომა, ათერომა იგივე, ყველაზე მარტივი სახე სიმსივნეების, ხო, აი კლინიკურად ეჭვს არ იწვევს არანაირად. მაგრამ ის მაინც იქაც აუცილებელია წვრილნემსიანი ბიოპსია და ბიოპსიის ჩატარება. იქაც აუცილებელია. ანტა თუ მტკივნეულოა ბიოპსიის პროცედურა და ზოგადად ხო მოსახლეობაში არის შიშვე. ნუ რა თქმა უნდა ჯერ დინდება ლოკალიზაცია და ლოკალიზაციის მიხედვით თუ ის არის ზედაპირული და ხელმისაწვდომი ისე რომ კანის საშუალებით მოხდეს შეღწევა. აგერ ბატონი ჯემალიანში გამოცდილია და ეხმარებიან ჩვენი ძალიან ისეთი გამოცდილი ეხოსკოპისტები, კეთდება ძალიან წარმატებულად. ჩვენ ბიოპსიაზეა საუბარი, იქ სპეციალური პისტოლეტები არსებობს, მოწყობილობა, მსხვილი ნემსები არის სპეციალური. ადგილობრივი ანესთეზიის რა თქმა უნდა. თუ ის ანესთეზია ნორმალურად არის გაკეთებული და თუ იქ ის არის, მე ახლა უამრავი დამიკეთებია ხდება, ვაკეთებთ ამას და ეხლა უსიამოვნი შეგრძნება არის, მაგრამ როგორც ასე ტკივილის ფენომენი ამ შემთხვევაში მე არ მომისმენია. ხანმოკლე პროცედურა, მე მინდა აფერმავაშე საერთოდ საუბარი არ არის, ეს ბოდის ვიხდის საჯდომზე ნემსი რომ გაიკეთოს ადამიანმა, ამის ტოლფასი ტკივილი შეიძლება ეს ვთქვათ. დიახ, მე აქვე გავაჟღერებ, რომ თუ ადრე მხოლოდ ბრონქოსკოპია კეთდებოდა ჩვენთან და ეს იყო ცენტრალური სიმსივნეები ფილტვის შემთხვევაში, პერიფერიული სიმსივნე მიუწვდომელი იყო ბრონქოსკოპიისთვის, დღეს ჩვენთან თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ კეთდება კომპიუტერული ტომოგრაფიის კონტროლის ქვეშ ბიოპსია, ის ადგილობრივი ანესთეზიის საშუალებით ქირურგი აკეთებს ჩვენ ვეხმარებით მას. და ეს აბსოლუტურად მაღალი სიზუსტით და იმ სტანდარტებით, როგორც ხდება ევროპაში ეს. დიახ, მე ზუსტად ამის თქმა მინდოდა და მგონი ყველა სერვისი არის ხელმისაწვდომი ჩვენთან ბათუმში და მოქალაქეებს არ უნდა სჭირდებოდეთ. თქვათ იგივე დედაქალაქში თუ მეზობელ სახელმწიფოებში ამისთვის გადაწყდა. იშვიათი გამონაკლისის შემთხვევაში. ერთადერთი მე მგონი პეცკანია უახლოესი სიახლე, რომელიც დაინერგება იმედია ეს მალე დაინერგება ჩვენთან და ჩვენს მოსახლეობას სხვათა შორის ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო ძალიან აქტიურად აფინანსებს აჭარის მოსახლეობაში პეცკანით კვლევას. პაციენტები იგზავნებიან ახლა თურქეთის რესპუბლიკაში არა, მაგრამ თბილისში აფინანსებს და აქტიურად სხვათა შორის და პაციენტები მიდიან იკეთებენ და ესე თუ ეს მეთოდი დაინერგება ჩვენთან ფინანსურად დიდად არ დააწვება ჩვენს მოსახლეობას, ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო ამას
ისევე დააფინანსებს ჩვენთან, როგორც აფინანსებს იგივე თბილისში. მთავარი ადამიანებში გაიზარდოს კულტურა, რომ დროულად მივიდნენ დიაგნოსტირებაზე. და ზედმეტი ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ სადიაგნოსტიკო საშუალებებზე, თანამედროვე მედიცინის მიღწევებზე, მაგრამ ყველას გასაგონად კიდევ ერთხელ ვამბობ, ვერავინ ვერასოდეს ვერ შეცვლის პირველადი ჯანდაცვის რგოლის მნიშვნელობას. ვერავინ ვერასოდეს ვერ შეცვლის პროფესიონალი ექიმის აუსკულტაციას, პერკუსიას და პალპაციას, აი დავიწყოთ აქედან. ყველაფერი აქედან იწყება. და ვერაფერი ვერ შეცვლის იმას, რომ ყოფითი კულტურა იყოს, სიფრთხილე უნდა იყოს ონკოლოგიური გამოჩენილი საზოგადოებაში, ყველამ უნდა იცოდეს, რომ დროულად მივიდეს, დროულად გამოიყლიოს, თუ მანდილოსას ეკუთვნის და ყველგან წერია ეს, რომ სოფლიოში რომ 40 წლის შემდეგ 2 წელიწადში ერთხელ უნდა გაიკეთოს მამოგრაფია, 50 წლის შემდეგ, ანუ 2 წელიწადში ერთხელ ყოველ წელიწადს უნდა გაიკეთოს სკრინინგით ეკოსკოპიური კვლევა უნდა ჩაიწეროს, ეს უნდა გაიკეთოს. უბრალოდ თვითგასინჯვა მაინც უნდა აწარმოოს. მუდმივად. ამას არ აკეთებს 80% სავარაუდოდ. მე ვფიქრობ გაიზრდება თანდათან კულტურა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მედიითაც უწევთ ამის პოპულარიზაციას, თვითგასინჯვასიზმი ექიმის, უგონიათ რომ რატომღაც აპარატი ეუბნება ამ პასუხს, როცა ესაც რაღაცას. ეს არის ამოიკითხოთ სწორად ჩვენება რასაც აპარატი. ყველა გზა მიდის რომისაკენ, ყველაფერი მიდის პროფესიონალ კომპეტენტურ ექიმთან. ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ვერანაირი კვლევის მეთოდი ვერ ჩაანაცვლებს სპეციალისტის გამოცდილებას, ცოდნას და ამაზეა ყველაფერი დამოკიდებული. ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის დამხმარე საშუალებები. ეს ყველაფერი უნდა დაეხმაროს სპეციალისტ იმაში, რომ დიაგნოზი გამოიყვანოს, სწორად შეარჩიოს კურნალობის. მაგრამ ერთ რაღაცასაც დავამატებდი, ეხლა ტექნოლოგია მაინც ისე ვითარდება, რომ მივდივართ იქამდე, რომ აი ტექნიკა ინვაზიური მეთოდს ცვლის, მორფოლოგიამდე გავდივართ, გარდა იმ ატიპიური შემთხვევებისა, რაც ეჭვს ბადებს, რომ არის კეთილი თუ არა. დიდი როლი აქვს კომპიუტერულ ტომოგრაფიას, იგივე მაგნიტურ რეზონანსულ ტომოგრაფიას მკურნალობის ეფექტურობის გამოვლენაში. ანუ ჩვენ ჩავატარეთ მკურნალობა და ვამოწმებთ იმას, რამდენად გვაქვს შედეგი და დიდი სიზუსტით, ანუ რაც ვნახეთ, იმასთან შედარებით როგორ გვაქვს მიღებული შედეგი და გვაქვს რამდენად ეფექტურია, იმიტომ მოწოდებული არა სხვადასხვა სქემები, რაც შემდგომ იცვლება ან არ იცვლება. როცა კატეზე ვსაუბრობთ, ახლა ისა ეს კატე კონტრასტით, კონტრასტის გამოყენება ეს უნდა კიდევ ვთქვათ ამის შესახებ, უფრო მაღალ ინფორმაციული არის და ესე იგი კვლევის პროცესში ანგიოგენეზის ფაზების ანგიოგენეზის გამოვლენა მხოლოდ ასე ხდება. არც ერთი ონკოლოგიური დაავადება ამის გარეშე არ მიმდინარეობს. კიდევ ერთხელ ვამბობ ეს შეიძლება აღნიშნა ბატონმა ჯემალმა, რომ იქ ჩართულობა მეტაბოლიზმი არის მაღალ აქტიურია და ჩვეულებრივად ჩვენ რაც საკონტრასტო ნივთიერება შეგვყავს, იმის ჩართულობაც მაღალია იმ კონკრეტულ ქსოვილში, სადაც არის წარმონაკლნი. ამიტომ ამით შეგვიძლია ვიმშელოთ, რომ ეს არის ის, რასაც ვეძებდით. კაცაკებე სამწუხაროდ უნდა დავასრულო, იმიტომ რომ მე მგონი ეს არის ამოუწურავი თემა და თქვენ უსასრულოდ შეგიძლიათ მოკლედ თქვენ სფეროში. ისაუბროთ, იმედია ჩვენ არაერთხელ დაუბრუნდებით ამ სტუდიას, ამ ეთერს და უფრო მეტად მოკლედ გავზრდით მოსახლეობის სამედიცინო ცნობიერებას. მე წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. გისურვებთ წარმატებებს ვსურვებთ ჩვენ საზოგადოებას, მოსახლეობას. ჩვენ პაციენტებს გამოჯამთრებთ. დროულად გამოიკვლიეთ და დიდხანს იცოცხლეთ ჯამთელად და ბედნიერად. მადლობა. კარგად წამეთ. ჩემ ექიმისთვის განკუთვნილი დრო გავიდა. ჩვენ დღეს ონკოლოგიაში დიაგნოსტიკის როლზე ვისაუბრეთ. სტუდიის სტუმრები იყვნენ მარინა დავითაძე, ბათუმის მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალი მეცენტრის კომპიუტერული ტომოგრაფიის სპეციალისტი და ჯემალ შოთაძე, ბათუმის მაღალტექნოლოგიური ჰოსპიტალი მეცენტრის ონკოქირურგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი. მათთან ერთად პირდაპირ ეთერში თქვენთვის მე თამარ კიკნაძე მუშაობდი. ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს შევხვდებით. ნახვამდის.